Qazaxetis parlamentis deputats Kremlis mkhardamjeri ganzkhadebistvis upleba mosilebas uqveten. Davosis ekonomikur forumze Evropa-Aziis damakavshirebel biliks ukve gzatketsilat moixseneben. Evroparlamenti Putinistvis spetstribunalis shekhnas mkhars ujers. Ramshtainis bazaze ki qvela tanxteba rom deokupatsiis ertaderti gza Ukrainistvis meti shetevitis yaraghis mitsodeba. Ძნელი მისახვედრი არ არის თუ საითკენ იხრება პოლიტიკური სასწორი და როგორ იქნება შემდგომი წლების მსოფლიო გეოპოლიტიკური ტრაექტორია. ჩვენთან კი ამ დროს რა ხდება. Ლავროვი იმისთვის გვაქებს, რომ ევროპას და დასავლეთს ვუპირისპირდებით და ფეშქაშად ფრენების აღდგენას გვთავაზობს. Gavrilovi, ის Gavrilovi, რამდენიმე წლის წინ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძლიდან რომ მოცხრავდა, მხოლოდ ფრენების კი არა, დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენაზე გვესაუბრება, რა თქმა უნდა, ახალი რეალობის გათვალისწინებით. Ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლების კაპიტულანტური განცხადებების ფონზე ამერიკის ელჩი გვახსენებს, რომ რუსეთთან ჯობს დეოკუპაციაზე საუბრობდეთ. New York Times-ის დაწყებული, CNN-ი დამთავრებული, ყველა გავლენიანი საინფორმაციო საშუალება. Თბილისის მიერ რუსეთისთვის დასალური სანქციების გვერდის ავლის ხელშეწყობაზე საუბრობს. Ოცნების ხელისუფლება კი კვალიფიციური პასუხებით ქვეყნის ინტერესების დაცვის ნაცვლად იმას გვიმტკიცებს, რომ ქრისტიან ამანპურიც, ურსულა ვან დერ ლაიენიც, ბილ ბრაუდერიც და მალგოჟეტა გოშოვსკაც, საერთოდ ყველა, ვინც განგაშტეხს საქართველოს ხელისუფლების გამრუდებული პოლიტიკისა და რუსეთისკენ აღებული გეზის გამო, უბრალოდ ნაცმოძრაობის აგენტები არიან. Მოგეხსენებათ, 6 წელი ჩემ საყვარელ ბათუმში ვცხოვრობდი. Ხშირად დავკირვები ვარ და დარწმუნებული ვარ, ბევრ შეგიმჩნევია თუ როგორ აყენებენ გემებს ნავმისადგომებში. Ai buxirit, გვერდებიდან ძალიან ფრთხილად მიწოლის მიუხედავად, ალბათობა იმისა, რომ გემი არამარტო ქარსათ ავდარში, ბეტონის კედელს დაეჯახოს და დაზიანდეს, საკმაოდ მაღალია. Ამიტომაც ზიანის შესამცირებლად ნავმისადგომის კედლებს მთელ სიგრძეზე რეზინის წინაღობებს კიდებენ. Რამ გამახსენა და დღეს მაქვს შეგრძნება, რომ საქართველოს, როგორც სახელმწიფოს გემი, მის საჭესთან მყოფ ადამიანსაც და რუსულ ბუქსირებსაც, ლავროვებისა თუ გავრილოვების სახით, უკვე სასურველ სანაპიროსთან ყავთ მიყვანილი და მის რუსულ ნავსაყუდელში შეყენებას ცდილობენ. Თუმცა იმისთვის, რომ ამ პროცესმა რყევა და თავად გემზე მყოფი ხალხის მღელვარება არ გამოიწვიოს, რეზინის ბალიშებით ბეტონის ნავმისადგომთან დაჯახების ეფექტის შესუსტების მცდელობას ვადევნებთ თვალს. Ეს რეზინის ბალიშებია მათ შორის გაორმაგებული რუსული ტურიზმი, ბინების გაორმაგებული და გასამაგებული ქირა, თუ უძრავი ქონების ჰაერში გაფრენილი ფასი, რესტორნებისა და სასტუმროების გასამაგებული შემოსავლები, რეკორდული ტვირთბრუნვა, ლავროვის მიერ შემჩნეული 10%-იანი ეკონომიკური ზრდა და ფრენების აღდგენის დაპირება. Საქართველო ნელ-ნელა კარგავს გეოპოლიტიკურ ფუნქციასაც. ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი დერეფნისა თუ ხიდის როლი ფაქტობრივად უკვე აზერბაიჯანმა შეითავსა. Აღმოსავლეთ კარიბჭის ფუნქციაზე კი, სადაც ეს დერეფანი უნდა შეუერთდეს ევროპას და რისი შანსიც ევროკავშირმა მოგვცა, ჩვენ თვითონ ვამბობთ უარს უკრაინისა და დასავლელი პარტნიორების იგნორირებითა და კანდიდატის სტატუსის ხელიდან გაშვებით. Და თუ ამ ტრაექტორიით ვივლით, უკეთეს შემთხვევაში აზერბაიჯანის დანამატად, უარეს შემთხვევაში კი პირდაპირ რუსკი მირის განუყოფელ ნაწილად ვიქცევით. Დასავლეთში ჩვენი მეგობრები ჯერ კიდევ იმედს არ კარგავენ. შუქურათი ნიშანს გვაძლევენ, გვეუბნებიან, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით მიწურავს და მტრის, ანუ რუსულ ნავსაყუდელში შედის. Ჩვენ კი ვართ ამ გემზე გაბრუებულ გარინდულები და ვუყურებთ რუსი ბოცმანი ლავროვებისა და გავრილოვების დახმარებით, როგორ უდრტვინველად აპარკინგებს ჩვენს გემს მტრის ნავმისადგომში. Და ალბათ აზერზე მხოლოდ მას შემდეგ მოვალთ, როდესაც გემიდან გადმოსულები პირდაპირ რუსულ ჭაობში ჩავდგავთ ფეხს. მაღლა ახედვისას კი მილიარდერი 65 სართულიან ცათამბჯენებს დავინახავთ, რომლებიც ამაყად დახურებენ მათ ფონზე ჯუჯად ქცეულ გმირთა მემორიალს და შეიძლება ბევრმა ისიც კი იკითხოს, რისთვის იბრძოდა ის ხალხი, რას ეწირებოდნენ. Და თუ პასუხის გამცემი თუ აღარავინ დარჩა, ასეთ საქართველოს და მის დედაქალაქს კი მოუხდება მის ადგილას 100 სართულიანი ბიზნეს ცენტრი. Სწორიც იქნება.
Rasaciroa Kalakis Senchi Monumenti Romelits, Hirsebas, თავისუფლებისთვის ბრძოლას, ანუ ომს და ამ ღირებულებებისთვის თავდადებულ გმირებს გვახსენებს. Უხერხულია ღმერთმანი. Lavrov Gavrilovis მადლი გეწეოდეთ.